ოპოზიციის ეროვნული საბჭოს პრეზიდენტობის კანდიდატმა ლევან გაჩეჩილაძემ სამაუწყებლო კომპანიამ ზესთან და რუსთავი ორთან თანამშრომლობაზე უარი განაცხადა. გაჩეჩილაძე მიზეზად გარკვეული მოვლენების ტენდენციურად გაშუქებას ასახელებს, თუმცა ეროვნული საბჭოს კანდიდატმა რია ნოვოსტის სტუდიაში ყველა იმ რუსული სატელევიზიო არხის ჟურნალისტი დატოვა, რომლებიც საქართველოში მიმდინარე პროცესებს ნამდვილად ტენდენციურად აშუქებენ. ლევან გაჩეჩილაძეს და სავარაუდოდ ოპოზიციის იმ ყველა წარმომადგენელს, რომელსაც პრეტენზია აქვს მზერის ობიექტურობასთან დაკავშირებით, თავისი სიტყვების უკან წაღება მოუწევთ, რადგან მზერას ეთერში გაშვებული მასალებით შეუძლია იმის დამტკიცება, რომ არ არსებობს მოვლენა, რომელსაც ტელეკომპანია გვერდსუვლის და ყურადღების გარეშე ტოვებს. ჩნდება ვარაუდი, რომ ოპოზიციის ეროვნული საბჭო ტენდენციურობას მხოლოდ იმიზეზებს, რადგან ისინი ვერ დაასახელებენ ვერც ერთ ფაქტს, რომელიც მზის ეთერში არ მოხვედრილა. რატომ არის ოპოზიცია ქართულ მედიასთან აგრესიული? ერთიანი ეროვნული საბჭოს წარმომადგენლები, რომლებიც მიტინგებს და მანიფესტაციებს თავისუფალი სიტყვის დაცვის მიზეზით აწყობენ, ხშირად თავად ახორციელებენ ზეწოლას ტელეკომპანიებზე. სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებენ ჟურნალისტებს და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ტელეკომპანიებს დახურვით ემუქრებიან. უკვე რამდენიმე დღეა მათი მხრიდან ხორციელდება პროვოკაციული სატელეფონო ზარები, რომლის შესახებაც დღეს შეგნებულად არ ვსაუბრობთ. მზერის არქივში ინახება ოპოზიციის ლიდერების მხრიდან კადრში და კადრს მიღმა გამოთქმული მუქარები. შანტაჟისა და ზეწოლის დამადასტურებელი ჩანაწერები აუცილებლობის შემთხვევაში საქართველოში აკრედებულ დიპლომატურ კორპუსს ეს ფაქტები საერთაშორისო ორგანიზაციებს გადაეგზავნებათ. დღეს კი ოპოზიციის ამჯერად უკვე ღია შეტევა სოფო ზურაბიანი იგერიებ და სოფო გისმენთ. ჩვენ შევეცადეთ გაგვეგო ის არგუმენტები, რომლითაც ამბობენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომ მზერა არის მიკერძოებული ტელევიზია და საინფორმაციო სამსახური. ჩვენ დღეს შევეცადეთ გაგვერკვია რა ფაქტებზე იყო საუბარი და ქონდა თუ არა ოპოზიციას რაიმე ფაქტი, რომელსაც ჩვენ გვერდი აუარეთ ან დამახინჯებულად გადავეცით ეთერში. მათ ასეთი ორი ფაქტი დაასახელეს და ორივე შემთხვევაში მზერას საკუთარი არგუმენტები აქვს. ორივე შემთხვევაში ოპოზიცია ცდებოდა. მე მაყურებელს წინასწარ ბოდიშს ვუხდი იმ ვრცელი სიუჟეტისთვის, რომელიც უნდა ნახოს, მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში ოპოზიციის ბრალდებების გაქარწყლება შეუძლებელია. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ყველა იმ ბრალდებას, რომელიც დღეს ოპოზიციამ წამოაყენა, აბათილებს. ისავი ორი გზა შეგიძლიათ აქედან წავიდეთ. მადლობა. ცნობილი, იმიტომ რომ ხარ ძალიან სუბიექტური. დავდოთ პრესკონფერენცია? არა, თქვენ მოაკლებთ, კი არ დაამატეთ. სრულ ვერსიას ვერ გავუშვებთ, მაგრამ პრეტენზია გაქვთ, რომ წავიდეთ აქედან, ჩვენს გარეშე ჩაატაროთ. არგუმენტი რა არის ბატონო? რა უბრალოდ ჩვენ მაყურებელს რა უთხრათ, რატო უნდა წავიდეთ? სუბიექტურები ხართ, ძალიან. რასთან დაკავშირებით? რა არ გაუშვით თქვენი კონკრეტულად? ბევრი რამე არ გავუშვით. მაგალითისთვის. მაგალითად, გუშინდელი ტყვიებით აჩეხილი ხალხის 1 წუთი ნახევარი მიეცით სულ. არავის არ უთქვია, რომ იქ ტყვია იყო სამფეხში მოხვედრილი. ბატონო, ამასაც არ გავუშვით. თქვენ აუცილებლად გაუშვებთ ამ კომენტარს. ხალხმა, მე ჩემი გადაწყვეტილება მაქვს და ხალხმა თავისი გადაწყვეტოს. შეგიძლიათ დატოვოთ აქ ხურობა რა. უნდა მივიტანო მაყურებელს. всё, წავედით. არ მინდა ჩემსაც ნუ მიიტან სააკაშვილის მიიტანეთ. ერთიანი ეროვნული საბჭოს წევრებმა 7 ნოემბრის ის მასალაა, რომელზეც ერთიანი ეროვნული საბჭოს პრეზიდენტობის კანდიდატი საუბრობს. გაჩეჩილაძე ცდება, როცა ამბობს, რომ ზემდამალა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 7 ნოემბერს ერთ-ერთ დაზარალებულ ჭრილობა შესაძლოა ცეცხლსასროლი იარაღით ქონოდა მიყენებული. მზერამ ინფორმაცია სრულად გადასცა. გთავაზობთ მასალას, რომელიც გუშინ მზის ეთერში საათში ერთხელ მეორდებოდა. ერთიანი ეროვნული საბჭოს წევრებმა 7 ნოემბრის პროცესების დროს დაზარალებული მოქალაქეები მოინახულეს. ტრავმატოლოგიურ განყოფილებაში ამ დრომდე 3 პაციენტი რჩება, რომლებსაც მოტეხილობები აღინიშნებათ. ოპოზიციის წარმომადგენლების მტკიცებით დაზარალებულებს დაზიანებები არა რეზინის ტყვეებით, არამედ ცეცხლსასროლი იარაღით აქვთ მიყენებული. ამ დრომდე მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო ფარავს. არავინ დღეს ხელისუფლებიდან არ ლაპარაკობს სისხლის სამართლის საქმის აღძვრაზე იმ კონკრეტული ფაქტების შესახებ, რომელსაც ადგილი ჰქონდა მიტინგების წინააღმდეგ ძალადობის ფორმით. სწორედ გუშინდელი ნინო ბურჯანიძის განცხადების გამო მოვედით ჩვენ აქ. ეს ძალიან გავს ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებულ ჭრილობას, ძალიან გავს ვინაუბრობთ, იმიტომ რომ ერთ ადგილას არის კონცენტრირებული დაკმა და იქ არის დამსხვრევული, სწორედ ფაქტი თავარი არის ის, რომ აქ არავინ არც ერთი საგამომძიებელ ორგანო არ დაინტერესებულა ამ ამბით, არ მოსულა პოლიცია. შეკითხვები მზერის გადამღები ჯგუფის შეხვედრიდან გამოძევების შესახებ ერთიანი ეროვნული საბჭოს სხვა წევრებსაც დავუსვით. ღიად არა, მაგრამ პირად საუბრებში ბევრმა მათგანმა დააფიქსირა პოზიცია, რომ გაჩეჩილაძეს საქციელს არ უწონებენ. თუმცა ტელეკომპანია მზის მიკერძოებულობის მტკიცებისთვის არგუმენტებს მაინც ეძებდნენ. ყველა მათგანმა ტელეკომპანიის მიმართ მთავარ პრეტენზიად ორი ფილმის ჩვენება დაასახელა. ერთი მათგანი შინაგან საქმეთა სამინისტროს, მეორე კი საზოგადოებრივი არხის მომზადებული იყო.
ორივე ფილმი სამი არხის ეთერით გავიდა. თუმცა მზერის ეთერში ისინი პირდაპირ ეთერშივე შეფასდა სტუმრებით, რომლებიც განსხვავებულ პოზიციაზე იდგნენ. ამასთან ტელეკომპანია მზეს არასდროს უთქვამს უარი ოპოზიციის მიერ გადმოცემული ნებისმიერი მასალის ეთერში გაშვებაზე. როდესაც პრაქტიკულად დღეს ფორმალურად დამოუკიდებელი ტელეკომპანიები ჩართულია მთელი ოპოზიციური სპექტრის მიმართ, აი აბსოლუტურად ცილისწამებელი და უბინძურეს კამპანიაში რა ხა. მე არ მეკვირს რომ ვიღაცებს ნერვები უნტყუნებს და შეიძლება ისეთი რაღაცა თქვას, რაც სხვა მომენტში არ უნდა თქვას. არ გამეკვირდება ასეთ რაღაცა. მე არ მინდა დაგივიწყო მთელი ზაფხული, როდესაც პირადად ჩემი ესე იგი ღონისძიებები სავსები დაბალანსებულად გადიოდა და ობიექტურად შუქდებოდა. თხოვნით მინდა გითხრათ, გუშინდელი ფილმი თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ იმ ადამიანებს ვის სურათებსაც აჩვენებენ, ყავთ შვილები და ოჯახის ზოგ შვილიშვილებიც ეყავს და პირდაპირ ხისტად აი აგენტი იყო დასახელებული, ჯერ არ უნდა გასულიყო, მაგრამ თუ გავიდო და მინიმუმ ამ ადამიანებს უნდა მისცემოდა საშუალება, რომ შემდგომში აქ კომენტარები გაეკეთებიათ. ნებისმიერი გადაცემა ჩვენი დღის ბოლოს არის დაბალანსებული ორივე მხარის პოზიციით. მე ვერ ხვდები პრეტენზიას ბზის მიმართ, რატო იმსახურეს ის გამოგდებას რომელიმე პრესკონფერენციაში. მე მინდა ეხლა ეს შეკითხვაში მოგიწოდოთ, რომ არ გადავიდეთ კონფრონტაციულ რეჟიმში, მაინც ჩვენ ძალიან გვჭირდება თქვენთან თანამშრომლობა. გაქვთ არა პრეტენზია ტელეკომპანიამ მზის საინფორმაციო რატომ მიმართლებ თავს? მე ბრალს არ გდებთ. მე უბრალოდ გეუბნებით, რომ არგუმენტი რის გამო ჩვენ არ გვხვდებით პრესკონფერენციებზე, აი ეს გვაინტერესებს. მე გაძლევთ ინტერვიუს და ეს ანუ არ ემხრობით პოლიტიკას, რომ მზეს ინტერვიუ არ ჩემო ბატონო, აღელვებულია ბევრი ადამიანი, აღელვებას აქვს საფუძველი, მათ შორის ტელეკომპანიის ჟურნალისტებსაც მინდა უთხრა, პატარა სოლიდარობა ხო უნდა იყოს იმედის მიმართ. აი, მახსოვს რუსთავი ორი რო იხურებოდა, იქ ვიყავი და სხვა ტელეკომპანიის წარმოადგენლები ძალიან აქტიურად აფიქსირებდნენ ამ პოზიციას და მოგიწოდებთ თქვენს რომ ღიად და აქტიურად დააფიქსიროთ ეს პოზიცია და მე ნაკლები იქნება პრეტენზია. ეხლა მე ხედავ რომ სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლები ფაქტობრივად თლიან ეხლა შემოდიან ჩემთან სტუდიაში. ტელეკომპანია მზემ მის ხელთ არსებული ერთადერთი საშუალება ფაქტების სწრაფად და ობიექტურად გაშუქება იმედის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ 100%-ით გამოიყენა. 7 ნოემბრიდან დღემდე იმედის თემისთვის ტელეკომპანია მზის ჟურნალისტებს არც ერთ ეთერში არ აუვლიათ გვერდი. თუ რა ხდება ტელეკომპანია იმეჯი და რასაც ხადებენ ჩვენი კოლეგები, ჩვენი პირდაპირი მოვალეობა, რომ მათი პოზიცია თავიდან ბოლომდე პირდაპირ ეთერის რეჟიმში შემოგთავაზოთ. მე ხომ ოპერატორს უბრალოდ გვაჩვენოს რა ხდება სახელო დამცველის აპარატის დარბაზში. აქ თითქმის სრული შემადგენლობით არიან შეკრებილები ტელეკომპანია იმედის თანამშრომლები. ფაქტები კონკრეტული რამე თქვენ მიერ გამართული მოვლენა არ მოხდა, ან დამახინჯებულად მოხდა ტელეკომპანია მზის ეთერში. კონკრეტულად დაგვისახელეთ ასეთი ფაქტი. რამდენსაც გნებავთ იმდეს გეტყვით, ეხლა მაგალითად ის რომ რადიო იმედია დახურული და ამის შესახებ იყო სახელმწიფო დამცველთან და სახელმწიფო დამცველის განცხადება იყო, მე არც ტელევიზიის არ მინახავს კავკასიის მაგალითად. ფაქტი, რომელზეც დავით ზურაბიშვილი საუბრობს, ტელეკომპანია მზის ეთერით ნამდვილად გაშუქდა და თანაც თითქმის ყოველ საათიან გამოშვებებში. რადიო იმედის დალუქული ოფისის კადრების გარდა, გასულ მასალას თან ახლდა სახალხო დამცველისა და რადიო იმედის ჟურნალისტის კომენტარი. მანამდე რადიო იმედის თანამშრომლობის სახალხო დამცველს შეხვდნენ სოზარ სუბარი რადიო მაუწყებლობის ამუშავებასთან დაკავშირებით პრობლემები დაინტერესდა. სახალხო დამცველი რეაგირებისათვის განცხადებით დღესვე მიმართავს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს მაუწყებლობის აკრძალვის გამო რადიო იმედის წარმომადგენლები სასამართლოს სარჩელით მიმართავენ. რადიო იმედის შეჩერება არის სრულიად უკანონო და ეს არის სერიოზული ზეწოლა სიტყვის თავისუფლებაზე. რადიო იმედთან დაკავშირებით მისი ლიცენზიის შეჩერებასთან დაკავშირებით არ არსებობს არც მოსამართლის ბრძანება, არც მარეგულირებელი კომისიის დასკვნა და იმედი მაქვს, რომ ახლა უკან არიცხვით კიდე ერთი ახალი ბრძანებები მსგავსი არ გაჩნდება. ჩვენ არ მიგვიღია არანაირი ოფიციალური განცხადება ან წერილობითი მომართვა იგივე ლიცენზიის შეჩერებასთან დაკავშირებით და ჩვენთვის უცნობია თუ რატომ არ გადის რადიო იმედი დღესდღეობით ეთერში, რადგანაც არ არსებობს ამასთან დაკავშირებით როგორც უკვე აღნიშნე ოფიციალური გადაწყვეტილება, არ ვართ ჩვენ მოხსენიებული არსად. მიუხედავად ამისა, ერთიანი ეროვნული საბჭოს წარმომადგენლები განაგრძობენ იმის მტკიცებას, რომ ტელეკომპანია მზე მიკერძოებულია. თუმცა ვერ ასახელებენ ვერც ერთ ფაქტს, რომელიც ტელეკომპანია მზემ არ გააშუქა, სადაც მათი პოზიცია არ იყო ან დამახინჯებულად გავიდა ეთერში. თქვენ მონაწილეობთ იმ პროპაგანდისტულ საბჭოთა კომპანიაში, რომელსაც აწარმოებს სააკაშვილი. სააკაშვილი რო ბოლშევიკია და მისი გარემოცვა ეს ჩვენ დიდი ხანია ვიცით. თქვენ რატო მონაწილეობთ ამაში? თქვენ რატო არ აცხადებთ პროტესტ იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი კოლეგების პრივატული საუბარი, ორი გოგოსი ერთმანეთში გამოიყენება როგორც მხილების მასალის. თქვენ გჯერათ, რომ ეს მხილებაა?
თქვენ? ყოფილა შემთხვევა, ბატონო გოგა, სადაც თქვენი პოზიცია ყოფილიყო. თქვენ მონაწილეობთ ტყილში. რომელ ტყილში? აი პროპაგანდისტულ ტყილში, რომელსაც აი ამ კვირეების განმავლობაში გადმოედინება თქვენი არხებიდან და მე გეუბნები თქვენ, ნუ მონაწილეობდა, თუ გინდა მონაწილეობა. სიტყვები არ არის. ეს არ არის კონკრეტულ მაგალითს გეუბნებით. თქვენ მონაწილეობთ საბჭოთა პროპაგანდის ნაწილი ხართ. თქვენ და მაგას ნუ გააკეთებ. ყოველ დღე დილიდან საღამომდე. რამდენიმე დღის წინ ერთიანი ეროვნული საბჭოს წევრები ტელეკომპანია მზეს მადლობებს უხდიდნენ იმის გამო, რომ 7 ნოემბრის მოვლენები ამ ტელეკომპანიამ ყველაზე ობიექტურად გააშუქა. დავით ბერძენიშვილი მზეს ხელისუფლებისგან დაცვასაც კი დაპირდა. უზარმაზარი ფორმატი, მზე უფრო დიდი ფორმატით აშუქებდა მიტინგებს, ვიდრე იმედი. ეს ამოჭერი, თამუნა, ეს ამოჭერი. ეს ამოჭერი, თამუნა. ჩვენ დაგიცავთ. უნებრივია ეს ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს რომ იმედს თუ გაუვიდა იმედთან მე მოგადგენ თქვენ რუსთავსაც კი მოგადგენიან მაგრამ ვერ მოასწრებენ მე მინდა გითხრათ რომ ტელეკმაყოფილიო მაგალითად თქვენი არხის მუშაობით და რაღაც დოზით ალბათ იქნება სხვა არხებით ეს მაგრამ რაც მეტი არხი იქნება თავისუფალი არხები და ხელისუფლებისგან ნაკლებად კონტროლირებადი არხები რა თქმა უნდა უფრო მეტ საშუალებას იძლევა რომ არჩევნები მაქსიმალურად დემოკრატიულთან მიახლოებული იყოს. ტელეკომპანიამზე პირდაპირ ეთერში უფრო დიდი ფორმატით მოუწყებლობდა ვიდრე იმედი მიტინგების დროს. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ტელეკომპანია მზის ჟურნალისტების მისამართით ერთიანი ეროვნული საბჭოს მხრიდან სიტყვიერ შეურაცხყოფასა და აგრესიას აქვს ადგილი. ტელეკომპანია მზეს მიაჩნია, რომ ამის არანაირი საფუძველი არ არსებობს. მით უმეტეს ოპოზიციის იმ წევრების მხრიდან, რომლებიც აცხადებენ, რომ დემოკრატიასა და სიტყვის თავისუფლებას იცავენ და იქცევიან ისე, როგორც ქცევასაც ხელისუფლებას უწუნებენ. ჩვენ ახლა ტელეფონებში უნდა დავიწყოთ ლაპარაკი, რომ მზის და იმისი რუსთავის ყველა ჟურნალისტები ჩვენთან შეკრულები არიან და უნდა კაცო შენ გითხრა როგორ უნდა მოიქო? ესე იგი აი ამ სიუჟეტში ეს რამე და მე ნახე დაიჭერეს უყურებას. რას ერჩევ? ეხლა წავა ჩორტები თქვენზე რო იცოდეთ, უხავთ ეხლა სამი ტელეფონი უნდა დავიწყო სამივეში. ამათი სატელეფონო. ზემა რო თქვა ისო. აი ეს იყო ჩვენი სიუჟეტი და ჩვენ მაყურებელს ვუტოვებთ უფლებას განსაჯოს, რამდენად არის ტელეკომპანიამზე მიკერძოებული, თუ რამდენად არის ის ობიექტური 7 ნოემბრიდან მოყოლებული დღემდე. ამ ფაქტების ხილვისა და კომენტირებას მე მგონი უკვე ზედმეტად მეიჩნევს ჩვენი მაყურებელი. დიდი მადლობა სოფო ინფორმაციისათვის. სოფო ზურაბიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მზერას სურს ოპოზიცია შეახსენოს, რომ მაუწყებლობის ნდობის რეიტინგს განსაზღვრავს არა გარკვეული პოლიტიკოსების სუბიექტური აზრი და დამოკიდებულება, არამედ საზოგადოების ნდობის ხარისხი. მთელი დღის განმავლობაში მზერაში არ წყდება მოსახლეობის სატელეფონო ზარები. ჩვენი მაყურებელი ეჭქვეშ არ აყენებს არხის ობიექტურობის ხარისხს. ოპოზიციის განწყობის მიუხედავად ჩვენ მუდმივად მზად ვართ ოპოზიციური აზრის ობიექტურად გაშუქებისათვის და შესაბამისად მზერის ეთერი ღია ნებისმიერი კანდიდატის წინასაარჩევნო კამპანიისათვის იმ კანონის ფარგლებში, რასაც საარჩევნო კოდექსი მედია საშუალებებს აძლევს. რუსის ჟურნალისტების გარემოცვაში დარჩენილმა პრეზიდენტობის კანდიდატმა კი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში რუსეთთან ურთიერთობის დათბობაზე ისაუბრა. გაჩეჩილაძის თქმით, კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში რუსეთი უნდა გამოვიდეს არა როგორც შემრიგებელი და შუამავალი, არამედ როგორც ერთ-ერთი მთავარი მხარე. რუსეთის როლი და მნიშვნელობა ამ კონფლიქტის მოგვარებაში არის ძალიან დიდი. Естественно, роль России в урегулировании этих конфликтов велика. მაგრამ რუსეთი როგორც მხარე არ გამოდის. Но Россия не выступает как сторона. რუსეთი გამოდის როგორც შემრიგებელი. Россия выступает в этом случае как посредник. ჩემის აზრით რუსეთი უნდა გამოვიდეს როგორც მხარე. С моей точки зрения, Россия должна выступить как сторона. აქედან გამომდინარე, იქ არ უნდა იყვნენ რუსული სამშვიდობოები. Исходя из этого, там не должно находиться российских миротворцев. უნდა იყოს, ვინც იქნება შუამავალი რამოდენიმე ქვეყნის სამშვიდობოები ერთდროულად. Там должны находиться миротворцы нескольких стран, которые будут посредниками в этом конфликте. რუსეთი უნდა გამოვიდეს როგორც მნიშვნელოვანი მხარე მოლაპარაკების პროცესში. ოპოზიცია ხელისუფლებას კვლავ პოლიტიკურ ტერორში ადანაშაულებს. ახალ ბრალდებებზე ეროვნული საბჭოს წევრებმა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრისას ისაუბრეს. ოპოზიციის აზრით ხელისუფლების დაკვეთით გაკეთებული ფილმებიც მათი საწინააღმდეგო კამპანიის ნაწილია. ახალი ბრალდებების კიდევ ერთი მიზეზი კი წინასაარჩევნო კამპანიის არათანაბარ პირობებში მიმდინარეობას სახელდება. ჯონ ტეფტის გარდა ეროვნულმა საბჭომ პროტესტი ქუჩაში ავტომანქანების საყვირებითაც გამოხატეს. 25 ნოემბრის რეპეტიციას ნათია ტრაპაიძე ადევნებდა თვალყურს. ყობას მანქანა წავა წინ. ყველა მანქანა
დროშიანი, რომელიც არის, ანთებს ავარიულ სიგნალს, რომ კოლონაში და შუქები აქვს ყველა მანქანას ანთებული რა. ჩვენ სადაც წინა მანქანა მიცემს სიგნალს, იქაც სიგნალს ვაძლევთ ერთობლივად. დავალებების მიღების შემდეგ ოპოზიციის ეროვნული საბჭოს სამანქანო კოლონა რიყედან გლდანის მიმართულებით დაიძრა. რამდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ ოპოზიცია კვლავ ქუჩაში გამოვიდა. შეკრების ადგილად რიყას შემთხვევით არ შეურჩევიათ 25 ნოემბერს ძალადობის საწინააღმდეგო მანიფესტაციას ეროვნული საბჭო სწორედ რიყედან იწყებს. ოპოზიციამ დღევანდელი მსვლელობით მანიფესტაციის რეპეტიცია ჩაატარა. ეს ლაპარაკი და ეს ილუზიები რომ თითქოს ჩვენ რაღაც დათმობებზე არ მივდივართ და მოლაპარაკებაზე არ მივდივართ, დათმობებზე რომ წამოსულიყვნენ, არც დათმობაზე არ მოდიან, ჩვენ აქედან გამომდინარე დაგვრჩენ მხოლოდ ერთი რამ, ისევ ქუჩის აქციები. დღევანდელი მსვლელობის მარშრუტის დასაწყისი ზუსტად იგივე იყო, როგორც 25-ში იქნება. მხოლოდ ერთი განსხვავებით კვირას ოპოზიცია მხარდამჭერებთან ერთად გზას რიყედან პარლამენტის შენობამდე ფეხით გაივლის. დღეს კი რუსთაველის გამზირის საბურთალოს რაიონის ნაწილი, გლდანის, სამგორისა და ვარკეთილის რაიონები ავტომობილებით მოიარეს. ოპოზიციის ეროვნული საბჭოს წევრები მსვლელობის დროს რამდენიმე ადგილას გაჩერებას ვარაუდობდნენ. ლიდერებს ეგონათ, რომ ქუჩაში შეკრებილი ხალხი მათთან შეხვედრას მოისურვებდა. კოლონა ერთადერთხელ გლდანში გაჩერდა, სადაც ლიდერებმა გარკვეული პირები მოსახლეობასთან დაგეგმილი შეხვედრის მიზანმიმართულად ჩაშლაში დაადანაშაულეს. ჩვენ გსურდა შვიდად შემოგვიყვანა აქ მანქანები, წყალში ყოველგვარი ქუჩაზე მოძრაობის შეფერხების გარეშე და ხელოვნურად შეგვიხსნეს ეს წინააღმდეგობა. მათ უნდათ, რომ ქვეყანაში იყოს დესტაბილიზაცია, ჩვენ გვინდა ძლიერი საქართველო. მსვლელობამდე ოპოზიციის ეროვნული საბჭოს წევრების ნაწილი პრეზიდენტობის კანდიდატთან ერთად ამერიკის ელჩს შეხვდა. საარჩევნო კამპანიისას არათანაბარი პირობები და პოლიტიკური რეპრესიები ეს არის იმ საკითხთა ნაწილი, რომლებიც ოპოზიციამ ჯონტევთან დახურულ კარს მიღმა განიხილა. ლიდერების განცხადებით ელჩთან ყველაზე კატეგორიულად გუშინ ტელეეთერებით გასული ფილმი შეაფასეს. ძალიან დიდხანს იყო საუბარი იმაზე, რომ ეს ფილმები, რომელიც მუდმივ ატრიალებდა გუშინ ყველა ტელეკომპანიის საშუალებით, პრაქტიკულად ეს არის მოსახლეობის ფსიქოლოგიური მომზადება შემდგომი პოლიტიკური რეპრესიების დასაწყებად. ტერორი გრძელდება საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ცუდად მოუტრიალდება ამ ხელისუფლებას. მე ადრეც ამაქვს ნათქვამი და კიდევ ვიმეორებ, დრონი მეპოვენ და არა მეფენი. ოპოზიცია 25 ნოემბრისთვის ემზადება. ლიდერები ამბობენ, რომ მანიფესტაცია მშვიდობიანი იქნება. ძველ მოთხოვნებთან ერთად არ არის გამორიცხული ოპოზიციამ კვირას რამდენიმე ახალი მოთხოვნა და ულტიმატუმიც დააყენოს.